მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის დღეს გაიშლება ტარო, ჩაულებრივი ტარო, იმიტომ რომ სხვა ტარო არ არის საჭირო ამ შემთხვევაში. Და ვისაუბრებთ ასე თემაზე, ადამიანები, რომლებიც ჩუმად გვაგვირდებიან, ჩუმად ფიქრობენ თავისთვის რაღაცას. Ну, აი ჩვენ ზურგს უკან, ასე ვთქვათ, რაღაცებს ხლართავენ, რაღაცებს ფიქრობენ, შეიძლება ჭორაობენ და ასე შემდეგ. ვნახოთ ამ ადამიანებს როგორ ხედავს ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ აღმოაჩინოთ თქვენი თავი აი იმ ინფორმაციაში, რა ინფორმაციაც გაჟღერდება ეხლა. Urăgat atunci. Nahut. Adamienebi romlebi ce zurgsukan. Ragațeps hlartaven. Ragațeps amboben. Ragațeps guimzadeben. Da, se șemde. Grogorčana ne sa damienebi ce zurgsukan. Da, uitut. Tu ai rogor credat, dar o pirulicși. Ეს არის ტრადიციული შეკითხვა, რომ ვიწყებთ თქვენ როგორ ხედავთ. თქვენ როგორ ხედავთ, ნახოთ. Თქვენ აქ ხედავთ აი ესეთ მუშაობაში, შრომაში და ასე შემდეგ, თქვენი შრომით აღწევთ ყველაფერს, რისთვისაც მიგიღწევიათ და წვალებით, შრომით და წვალებით. Აი ესე. Da, sfata șoris, sat ktsaliat, tkun ro miaktsiot am adamianebs, quratqeba vin ras pikrobs, magram rom pikroben mains is moshurni adamianebi tsqalkhvesha dinebebi da ase shemde kapav nakhot erti vin arian eseni kalebi arian mamakatsebi arian kalia katsia tu vin aris erti kalia erti katsia tu ojakhebi finansebi amovida tkuens mkhares ხარეს ამოვიდა ფინანსები შემოკარგოდა. Აქ ჩანს ერთი ადამიანი, რომელიც გვერდით გიდგათ ძალიან ერთგულად. ეს არ არის მტერი, ეს არის მოყვარე. Ადამიანი, რომელიც გვერდში გიდგათ და რომელიც მზად არის რომ დაგეხმაროთ. Ნებისმიერ საქმეში. Თავისებურ სიბრძნეს კი გააჩნია ამ ადამიანს. Აბა ვნახოთ ეხლა წვალების მხარეს, სადაც ხართ აი მუშაობაში, როგორ ხედავთ. Წვალება სადაც ჩანს, ნახეთ, თქვენ გიპირისპირდებათ პიროვნება. Აი ესეთი მკაცრი იმპერატორული ხასიათის მკაცრი რაღაცა თავისი პრინციპებით. Რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან? Როგორი უხასიათოა, როგორი მკაცრია რაღაცა მოთხოვნებით. მოთხოვნებით, ულტიმატუმებით. Რა სურს? Ამ კაცს თავისი ცხოვრებისთვის ვერ მოუწესრიგებია თავისი ცხოვრება. Da, რატომ არის აი ასე? Სხვის ცხოვრებაში რატო ერევა? Ბა ვნახოთ ერთი, ესე იგი ვსაუბრობთ რაზე, ადამიანები, რომლებიც თქვენ ზურგს უკან რაღაცებს ხლართავენ. Ნახოთ. Ეს ადამიანები როგორ ჩანან? Ფიქრები. Თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, ძვირფასი პიროვნება, რომლის ბევრშურს სხვათა შორის თქვენს გვერდით რომ არის. Თქვენი ბევრშურს, თქვენი ცხოვრება, აი თქვენი ცხოვრების ბევრშურს, წყალქვეშა დინებები არის ძალიან სერიოზული ფიქრების დონეზე. გეშინოდეთ შურის, ამიტომ რა ჩაახშობს შურს? Მე ამაზე არაერთხელ მითქვამს თქვენთვის, რა ჩაახშობს? ჩაახშობს სიკეთე და ქველმოქმედება. ქველმოქმედება, ანუ არ დაგავიწყდეთ თქვენ როცა დაუშვათ რაღაცა თანხას მოიგდებთ ხელში, არ დაგავიწყდეთ რომ გასცეთ. Ასეთნაირად აი ეს შური და აი ეს უარყოფითი ენერგიები იქნება დაკმაყოფილებული და აღარ ექნებათ უბრალოდ ხალისი რომ თქვენზე ცუდად იფიქრონ. Ვნახოთ ერთი თქვენ და აი ეს ადამიანები ერთ გზაზე. Როგორ ხედავთ თქვენ და ამ ადამიანებს ერთ გზაზე? თქვენი კეთილდღეობით ვიღაცები ძალიან ცუდად გრძნობენ თავს,
ძალიან ისეთ ემოციებში არიან, ძალიან დარჩი არიან. Თქვენი კეთილდღეობით. Ღმერთმა შეუნდოთ, ღმერთმა აპატიოთ. Აბა ვნახოთ კონკრეტულ პიროვნებაზე ვეკითხები, რომელიც ასე დარჩია. Რომ მაინც-მაინც არ უხარია თქვენი კეთილდღეობა. Ნახოთ. Ნახეთ, რა დარდებშია და რა განცდებშია. Თქვენი კეთილდღეობა იმდენად მოქმედებს მასზე. Აბა ვნახოთ თქვენ ამ დროს როგორ ფიქრობთ. Თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს. Ძალიან კარგი. Ძაღლი ყებს, ქარავანი მიქრის. Თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ. Სამყარო მიცის ვის როგორ გადაუხადოს. Და ვნახოთ აბა აი ამ კონკრეტულ პიროვნებას რა სურს თქვენგან. Ამ კონკრეტულ პიროვნებას რა სურს თქვენგან. Ეს პიროვნება პირდაპირ ხელს იშვერს თქვენკენ და თითქოს მიმართულებას გაძლევთ. მიმართულებას გიცვლით თავისი ენერგიით, თავისი სურვილებით. Მას არ უნდა რომ თქვენ კარგად იყოთ, მას არ უნდა რომ თქვენს წარმატებას ხედავდეს. Მას უნდა რომ თქვენ იყოთ ჩიხში. Ის დაკმაყოფილდებოდა იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ნაბიჯებს ვერ გადაადგავდით წარმატებისკენ, წარმატებულ გზაზე და გეკნებოდათ აი ესეთი ჩახერგილი გზა. Ხოლო ამ შემთხვევაში დაკმაყოფილდებოდა. Იცით რა არის, ყველას ყავს მტერი, ყველას. Ეხლა არი ფიქროთ, რომ მარტო თქვენ ხართ აი ესე. ყველას ყავს, მეც მყავს. Მტერი ერთის მხრივ კარგიც არის, იცით? Ესე იგი, რაღაცას წარმოვადგენთ ჩვენ, რომ მტერი ყავს. Ხო. ესე მგონია მე. Სუდას რად უნდა მტერობა, კარგია მუდამ ტრიანიო. Აი ესე. დიდი ვაჟას სიტყვები. Აბა ვნახოთ ახლა, რას დაგიშავებთ აი ეს მტერი ეგრეთ წოდებული. Არც არაფერს. ეს მტერი იმის მაგივრად რომ მოგბაძოთ, იმის მაგივრად რომ თქვენ იყოთ მისთვის მაგალითი, სასიკეთო, წარმატების და ყველანაირად. Მას ურჩევნია რომ გადმოაფრქვიოს შური, ღვარძლი და ბოღმა. Და ფიქრობს, სტაგნაციაშია ეს ადამიანი, როგორ შეგიშალოთ ხელი. Შეიძლება ეს პიროვნება იყოს თქვენთან სამსახურში, შეიძლება ეს პიროვნება იყოს თქვენთან ოჯახში, აი ესე. Შეიძლება ყოველდღიური ურთიერთობა გქონდეთ ამ პიროვნებასთან. Თქვენ ჩანხართ წარმატებული, სულ სხვა მხარეს იყურებით, სულ სხვა მხარეს. Არ გაინტერესებთ, ვინ რას ფიქრობს თქვენზე და ეს ძალიან კარგია. Აბა ვნახოთ ერთი რაბედი ეწევა აი ამ პიროვნებას. რაბედი ეწევა ამ პიროვნებას. ეს პიროვნება ჩანს ძალიან ბრიყვი. Რა თქმა უნდა ბრიყვია ეს ადამიანი, იმის მაგერად რომ თვითონ გაანძრიოს ხელი, ფეხი და მოკიდოს საქმეს ხელი, ამ დროს შურით არის დაკავებული. Ხო, რაღაცა გარკვეულწილად მისკენაც ჩანს კმაყოფილება და ეს კიდე ძალიან კარგია რომ დაგეხსნებათ. Ანუ საუბრობთ რაზე? ადამიანები, რომლებიც თქვენ ზურგს უკან რაღაცას ხლართავენ. Და ვნახოთ ახლა შევეკითხოთ, რამდენად უნდა გეშინოდეთ თქვენ ამ ადამიანების და დაცვა. Რამდენად გაქვთ ძლიერი დაცვა თქვენ ამ ადამიანებისგან? Რამდენად გაქვთ ძლიერი დაცვა თქვენ რომ იყოთ დაცული ამ მოშორნე ადამიანებისგან? დაცვა გაქვთ გადასარევი, აი ნახეთ. ისედაც თავიდანვე ჩანდა რომ თქვენ გქონდათ დაცვა. აი. სასწაული დაცვა გაქვთ, მე მგონი ხედავთ კიდევაც. როგორი განწყობაა, ხო, აი ამ სამარკანზე. ესე იგი, ეს არის პასუხი შეკითხვაზე, როგორი დაცვა გაქვთ თქვენ უარყოფითი ადამიანებისგან? შესანიშნავი სამყარო გეხმარებათ. ენერგია, მხნეობა და ჯანსაღი ფსიქიკა. აი ეს არის, ჯანსაღი ფსიქიკა გაქვთ. არ გეშინიათ არც მაგიის, არც ჯადოსი, აკეთებთ თქვენ საქმეს და ცხოვრობთ სწორად, სწორი გზით მიდიხართ. აი ეს არის. ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანი. აბა ვნახოთ თვითონ აი ამ ადამიანებს როგორ ხედავს ტარო, რამდენად აქვთ მათ დაცვა და რამდენად ხელს უწყობს სამყარო და მე არ მგონია მათ კეთილი ძალები უწყობდეს ხელს. აბა შევხედოთ ერთი. როგორ ჩანან ეს ადამიანები, რა დაცვა აქვთ მათ და
რა ენერგიებისგან აქვთ დაცვა? Ვნახოთ. Რა ენერგიებისგან აქვთ დაცვა მათ? Აი ნახეთ, მათი ჭკუათხელობა. Ეს არის პიროვნება, რომელიც გაუწონასწორებელია, რომელიც არის ფსიქიურად ცოტა, როგორ ვთქვათ, ნერვიული, ფსიქიური მდგომარეობა არ არის მისი ნორმალური. Ну, რა თქმა უნდა, ადამიანის ხლას რომ უსურვებს ცუცს, ის არ არის ნორმალური, ხო? ბოროტება, ჩემი აზრით, ეს არის, ну, ერთგვარი გადახრა, ავადმყოფობა. Რატომ უნდა იყოს ადამიანი ეს ბოროტი? Რატომ უნდა იყოს ბოროტი? Ესე იგი, მას აქვს რაღაცა ცხოვრება თვითონ ისეთი, რასაც ვერ აუდის, ნებისყოფა აქვს სუსტი და ამ დროს სხვისი შურს. Ას არ შეუძლია თავისი ცხოვრების მოწესრიგება, გაბედნიერება. Ცუდი სცენარისტია მოკლედ თავისი ცხოვრების. Ცუდი სცენარისტი. Და გარდა ამისა, აქ ჩანს ცოლ-ქმარი. Savaraudot, რაღაც მომივიდა ისეთი ინფორმაცია, რომ მე მგონი ესენი არიან ცოლ-ქმარი, რომლებიც არიან ცუდად განწყობილი თქვენს მიმართ. Არიან ესეთი ვინმე თქვენკენ? Ცუდად განწყობილი. Და ვნახოთ, აბა სამყაროდან დახმარება, არავითარი დახმარება არ აქვთ. Თვითონ ესეც ჩანს, აი ესეც პასუხია იმაზე, რომ მათ დახმარება არ აქვთ სამყაროდან. Ასეთები რომ არიან, აი ნახეთ, მათგან მოდის აგრესია. ხმალამოღებულები იბრძვიან, რისთვის, რატომ? Რომ შეეკითხო, პასუხი არ ექნებათ. Სხვის ბედნიერებაში ყოფენ ცხვირს. Ყველა მიხედოს თავის საქმეს, ყველა მიხედოს თავის ბედნიერებას. Ყველას აქვს შანსი და ყველას აქვს რაღაცა გამოსავალი, რომ იყვნენ ბედნიერები, მაგრამ არ ცდილობენ, მაინც და მაინც სხვის საქმეში უნდა ჩაყონ ცხვირი. აი ესა. Მოკლედ, შემოკარგებო, განვიხილეთ სიტუაცია და ვისაუბრეთ რაზე, საიდან მოდის, ну, აი, როგორ დგანან თქვენს ზურგს უკან ადამიანები, რას ხლართვენ, რას ჭორაობენ, რას შურთ და ასე შემდეგ. Როგორ არიან განწყობილები თქვენს მიმართ? Რამდენად საშიშები არიან? აი, ესეთი საუბარი გქონდა ჩვენ ტაროსთან და ასეთი ინფორმაცია მოგცა ტარო. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმენდით. იყავით ბოლომდე. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის უნიშნულოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda shegakhsenot chemi telefonis nomeri 599577383. Vimeureb 599577383. Svatashoris ekhla fikrobdi tan paralelurat rom ai es varianti rats gamochnda kho ai es uarqopiti adamianebis zemokmedeba tken tskhovrebaze es zalyan subuki varianti iqo gatsilebit upro rtuli variantebi arsebobs gatsilebit და ნუ იმ ვარიანტებზე სხვა დროს გავშალოთ ტარო. დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩემთან ერთად. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.